ციხე ქალაქი არტანუჯი მდებარეობს ისტორიულ კლარჯეთში, რომელიც დღევანდელი თურქეთის საზღვრებშია მოქცეული. როგორც დასახლებული პუნქტი, ის უკვე ქრისტიანობამდელ ხანაში იხსენიება როგორც იბერიის ქალაქი. არტანუჯის ციხის აგება ვახტანგ გორგასლის სახელს უკავშირდება. ბიზანტიელთა წინააღმდეგ ბრძოლიდან დაბრუნებულ მეფეს კლარჯეთში ადგილი მოსწონებია, რომელსაც არტანუჯად უხმობდნენ, და უბრძანებია აქ ციხის აგება რამე თუ მომავალი ციხესიმაგრე სამეფო კარისთვის და ასევე ქვეყნისთვის საიმედო თავდაცვითი ნაგებობა უნდა ყოფილიყო. უკეთო გაძლიერდნენ მტერი ჩვენზე და უთქვამს მეფეს, საყუდელი ჩვენ აქ ყოფად არს. და შეასრულეს გორგასლის ბრძანება მისმა ქვეშევდომებმა და აღაშენეს ციხე არტანუჯისა. მეხუთე საუკუნის ბოლოს თუხარისიდან აქ გადმოვიდა ერისთავთა რეზიდენცია და იგი სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთი ცენტრი გახდა. არტანუჯის დაწინაურებას ხელსაყრელი სამხედრო სტრატეგიული მონაცემების გარდა ხელი შეუწყო ასევე მისმა გეოგრაფიულმა მდებარეობამაც. იგი სამხრეთ საქართველოს რამდენიმე გზის გადაკვეთაზე მდებარეობდა. არტანუჯთან თავს იყრიდა როგორც შიდა, ასევე სახელმწიფო გზები. შევიზღვის ნავსადგურებიდან მომავალი გზა არტანუჯის გავლით არტაანში გადიოდა. აქედან კი მტკვრის ხეობით სამხრეთ კავკასიაში. მერვე საუკუნის 30-იან წლებში მურვანყრუმ არტანუჯის ციხე აიღო. ამის შემდეგ 80 წლის განმავლობაში ის გავერანდა. არტანუჯი საქართველოს მაშინდელ პოლიტიკურ ცენტრებს შორის ერთ-ერთი გამორჩეული იყო. ის ორ ნაწილად იყოფოდა: საკუთრივ ქალაქად და აკროპოლისად. აკროპოლისი, ანუ ცენტრალური გამაგრებული ციხე, დასავლეთიდან დახურებდა ქალაქს. ციხეში განლაგებული იყო სამეფო რეზიდენცია, წმინდა პეტრე პავლეს სახელობის ეკლესია, მეფის სასახლე. არტანუჯი ურთულეს საფორტიფიკაციო ნაგებობას წარმოადგენდა. ქალაქ არტანუჯში ქვედა ციხეში აღმართული იყო მთავარი გუმბათოვანი ტაძარი, სავარაუდოდ 19-მეათე საუკუნეებისა, რისი მხოლოდ ჩრდილოეთი კედელი და დასავლეთი კედლის ნაწილია შემორჩენილი. იგი კონცხზე აუშენებიათ, რომელიც მდინარეს გადაჰყურებს. ქალაქს ბუნებრივ გამოქვაბულში მაცივარიც ჰქონია. ერთი მათგანი სამეფო კარისა ყოფილა. გადმოცემის თანახმად, არსებობდა საიდუმლო გვირაბი, რომელიც ციხიდან არტანუჯის წყლამდე ჩადიოდა, რაც უზრუნველყოფდა ალყის დროს ციხის წყლით მომარაგებას. არტანუჯის ციხესთან ახლოს, კლდეში გამავალი გზა, რომელიც ძნელად გასავლელია, მას ჯოჯოხეთის გვირაბს უწოდებენ. როგორც ჩანს, ამ გვირაბით სარგებლობდნენ აქ მცხოვრები ადამიანები. მაშინ როცა საომარი მდგომარეობა იყო და აუცილებელი ხდებოდა ხალხის მალულად გადაადგილება. ციხის პეტრე პავლეს ეკლესია ნაგებია მოთეთრო სპილოსძვრისფერი მკვრივი კლდოვანი ქვით. შიგნით კედლები შელესილი და მოხატული იყო. შემორჩა მხოლოდ წითელი და ლურჯი პიგმენტების კვალი. ეკლესიის შესასვლელებთან ქვაზე კვეთილი შემკულობიდან ბოლო დრომდე შემორჩენილი იყო ჯურები. ასევე შესაძლოა ყოფილიყო თავსართებიც, სადა ექსტერიერის მხატვრული სახის შექმნაში არსებით როლს ასრულებდა უზარმაზარი ლოდების წყობა. ისინი კედლების ქვედა ნაწილებში იყო გამოყენებული.
არდანუჯის კედლების კომპოზიცია უკავშირდება ჯვარ-გუმბათოვანი თემის ერთ-ერთ ვარიანტს, რომელიც ქართულ ხუროთმოძღვრებაში წარმოდგენილია დაუკლარჯეთის კიდევ ორი დიდი ნაგებობით, დედაშინისა და დოლისყანის ეკლესიებით. დათარიღებისათვის მნიშვნელოვანია მასალის დამუშავება და გამოყენების ხასიათი. ასეთ დიდ, გათლილ ქვებს ქართველი მშენებლები 1000 საუკუნეში იყენებდნენ. ხოლო თაღის ნატეხის ქვით გამოყვანა თარიღს 19 საუკუნისკენ წევს. ამიტომ არდანუჯის ეკლესია 19-10 საუკუნეთა მიჯნას უნდა მიეკუთვნებოდეს. მეცხრე საუკუნიდან იწყება არდანუჯის აღორძინება და იგი სამხრეთ საქართველოს ცენტრი ხდება. ის იბრუნებს ძველ დიდებას რეგიონში და ეკონომიკურ ცენტრად ყალიბდება. ამას ბევრმა ფაქტორმა შეუწყო ხელი: საშინაო თუ საგარეო პოლიტიკურმა პროცესებმა, სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ეკონომიკურმა აღმავლობამ, გეოგრაფიულმა ფაქტორმა და სხვა. მეათე საუკუნის შუახანებისთვის არდანუჯი იმდენად მნიშვნელოვან როლს ასრულებს კავკასიის ცხოვრებაში, რომ მის შესახებ საგანგებოდ მსჯელობს ბიზანტიის იმპერატორი კონსტანტინე მეშვიდე. ის თავის თხზულებაში აღნიშნავს: არდანუჯის ციხე ძალიან მტკიცეა. აქვს დიდი და პატარა დასახლებაც და იქ მოდის საქონელი მრავალი ქვეყნისა და ამ საქონლიდან უამრავი ბაჟი შემოსდის. მისი მიწაწყალი დიდია და ნაყოფიერი და წარმოადგენს კავკასიის გასაღებს. დღეს არდანუჯის ციხის კედლები ნახევრად დანგრეულია. მის ბებერსხეულს ხავსი მოსდებია, მაგრამ დგას მაინც ციხე ამაყად თავაწეული ნათელის მოლოდინში.